მუხრან მაჭავარიანის ლექსი ვითარცა მტკვარი ზემოდიოდა თვარე ჩადიოდა მამალი ხიოდა კვანგი ადიოდა ვიღაცა ტიროდა ვიღაცა ჩიოდა ვიღაცას შიოდა ვიღაცას ციოდა და დრო გადიოდა ვითარცა ღვინო ქვევრიდან ხაპში ხაპიდან დოგში დოგიდან ჯამში ქართული სისხლი ქართული სული ქართული სიტყვა ქართული გული გადადიოდა კაციდან კაცში გადადიოდა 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 და მოდიოდა და მოდიოდა და მოდიოდა ვითარცა მტკვარი გზა და გზა სვამდნენ აღურებდნენ ღვრიდნენ უღმერთოდ ყიდნენ უკულოდ ყრიდნენ მიუხედავად ამისა მაინც გამოიარა რუსთველის გული გამოიარა ვახტანგის გული გამოიარა თამარის გული გამოიარა სულხანის გული და დღეს შოთაის ნაქოის სისხლით და დღეს ვახტანგის ნაქოის სისხლით და დღეს სულხაის ნაქოის სისხლით თბილისის ფართო გოჯებში დადის ლეილა ლონდა ნათია ნანი ელისო ვაჟა გიორგი გივი და იარონ ამინ